ეს კურსები მომზადებული არის ერთობლივად იურისტებისა და ფინანსისტების მიერ და მომზადებულია სპეციალურად იურისტებისათვის. და რაც მთავარია, მთელი ეს კურსი იქნება მხოლოდ და მხოლოდ პრაქტიკულ სავარჯიშოებზე, რეალურ დოკუმენტებზე დაფუძნებული, რაც პირველ რიგში ზუსტად იმის შესაძლებლობას მისცემს სტუდენტებს, რომ თავიანთი ცოდნა წარმოაჩინონ უკვე პრაქტიკაში. სანამ უშუალოდ გავეცნობოდი ამ პროგრამის დადებით მხარეებს, მე უკვე გადაწყვეტილი მქონდა, რომ ჩამებარებინა თავისუფალი სამაგისტრო პროგრამაზე, ვინაიდან ამჟამად ვარ თავისუფალი საბაკალავრო პროგრამის მეოთხე კურსის სტუდენტი და ვიცი მისი ყველა დადებითი მხარე და უპირატესობა. When we look to hire people, what we're looking for is that they be smart, that they have good analytical skills, that they have the ability for critical thinking, and that they be ready to learn. სამაგისტრო პროგრამების ფარგლებში მთელ ქვეყანაში არის სწავლებოდა და დაინტერესებულ სტუდენტებს ექნებათ საშუალება, რომ შეისწავლონ საგადასახადო სამართალი და ასევე შეიძინონ ის აუცილებელი ცოდნა საგადასახადო აღრიცხვისა და ფინანსური ანგარიშგების შესახებ, რომელიც მათ წარმატებული პროფესიული საქმიანობისათვის სჭირდებათ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკოს იურისტისათვის, უნარჩვევები, რომელიც კვლევას, ეფექტური სამართლებრივი წერილობითი ნაშრომის შედგენას და ზოგადად კრიტიკულ ანალიზსა და სამართლებრივ ანალიზს ესაჭიროება. Where there's business development, there's a need for commercial lawyers. There's always a demand for good people in any field. So the key thing is that people be good.